ყველაზე ძველი გაზეთი მომე რა. გაიზარდა. მე რომ გრუზინამ ზენგი თავისუფალი. ალექსევიჩ, ეს პატარას მოვატაინეთ რა. არ აღვნიშნო? იურიკ, ნუ მეძახი ალექსევიჩს, დაინეშე. მოვატაინეთ რა. იმ პატარას მე დიდი მოყოლა. მაშინ პირდაპირ ჯიც მოვატაინებ. რაღაც მეკითხები, რა, შენ ეგრე ჯერ პატარა, მე მაინც ჯიც მოვატაინებ ხოლმე. მარგალიტა, დიდი. აი ხასიათი ხარ. სვივა თოვლის ბანდელი, თეთრი ფიქშავი ფიქრი, ფიქრი მაგრამ რამდენი და უკაცრავად რამდენი. ეს არ გინდა და ქალბატონო თამრიკო? რასაყურებელია? არ ხარ. იო. პური კარგად არის. ბიჭო, როგორ მომენატრე? რომელი საათია ახლა თქვენთან? მე გინდა შევიყავი ამ წუთად შემოვედი. Matrix Reloaded. შენახე უკვე? რა უნდა იყოს შენთან ახალი? მუშაობ და შენზეც ვფიქრობ. არა, ახალი არის. ბიჭო, აკაშიძეებმა გაყიდეს ბინა. ვინ იყიდა? პროვინციაო. რემონტს აკეთებს და დაგვაყროა. ნიკოშ მაგის გულზე ტვიში მაქვს. შენ მომიყევი, შენ კი რა ხდება? აუ არის აქ რინმე? აუ დიახ. კი ბატონ თორმეტ. აქ არის. მოვალ კი. კი, კარგი. მოვალ. კარგი, კარგად იყო. თქვენ ხართ ამათ უფროსი? მოდი უფროსი მინისტრია. ხუმრობთ არა, ახალგაზრდა გოგომ ტვინი დააცხა ტროტუარს და თქვენ ერთობით. რა გნებავთ ქალბატონო? ვინ მიგავდეთ? მოკლეს ადამიანი, თქვენ კი რაღაც დიდაღებულები. ვინ არის თქვენი უფროსი? რესპუბლიკის პროკურორი. და რაღაცეები იმ რესპუბლიკის პროკურორმა უნდა ჩაიწეროს? რა რაღაცეები? აი ვინ რა დაინახა? ბატონო, უკაცრავად ერთად რა. ბატონო კოკა, მე დავედ. ბიჭები დარჩებიან, გააგრძელებენ მოკლებას. და ყველა მოკლულ მასალას ხარ გამოგივიდა. კაი ჩემო. ისე გადმოხტარი რა. გადმოხტას კი არა გადმოგდებოს. ქალბატონო, აი ბიჭები ჩაიწერენ ეგეთ. ბიჭები? და რა თუ იცი საერთოდ? არაფერსაც არ ვეტყვი. რას არ ეტყვი ქალბატონო? რაც დავინახე და გავიგონე. რამდენი გიჟი ალექსევიჩ, ჰა? ნუ გეშინია, ნუ გეშინია. შეიძლება შემოვიდე. აი, უბრალოდ რომ მითხრათ რა ნახეთ და გაიგო. ხა, რომ იცი, შეგა შემოსვლის დებრას მაკითხობდა. ესე იგი თქვენ ამბობთ, რომ როცა გაკვეთილები გაქვთ, მაინც და მაინც მაშინ ხმაურობენ? მე გაკვეთილები საღამოობით მაქვს ამ დროს ეს მუშები აღარ უნდა იყვნენ. მაგრამ ჩემი მეზობელი სულ სწრაფი ადამიანია, დღესვე უნდა ახალი ბინა. გავამაზღარი. მე ვიცი კაცია. კი, მაგრამ რა იცი რა ცუდი კაცია? თქვენ რა იცნობთ? ეგ გამაგრია. რა უნდა ვიცნობდე უჯერ შემხსა კიბეზე. როგორ რა იცნობ ცუდი კაცია? ყვითელი პიჯაკი აცვია. რატომ იცინი? თქვენ გონიათ ტანსაცმელს მნიშვნელობა არ არის? აბა აღზარეთ ეს. აღზარეთ, შეხედეთ რა გაცვია. და თქვენ თვლით, რომ ეს სამოცი არაფერს ნიშნავს? და თქვენ თვლით, რომ ეს იმას ნიშნავს, რომ პორობი ვარ? არა. რა? ეს ნიშნავს, რომ ცხოვრება მოუწესრიგებელია. მითხრა. აი. რა? როგორ ულამაზო დაიღეთ იქა. არ გეგაგრებათ, ქალბატონო მარიკა. არც თქვენ და არც აი თქვენ ვიდეო. მოკლედ. აი ის რაც თქვენ გაინტერესებს. იყო ბრახუნი, სილვილი. მე დავინახე როგორ გადმოვალდა ის საცოდავი კოკონა. მისი თვალები დავინახე. თვალები? თვით. ეგეთ მიმასწავლა. თითქოს მუდარად წავეკითხე მის თვალებში მიშველი. საქმე იმაშია. არც გუშინ, არც გუშინ წინ, არც იმის წინ, მოკლედ სამი დღეა ხმაური ვარ. ესე იგი მუშები არ არის. და მოცე? პრინციპში იმას შეიძლება მოიგო. გადმოაგდო და ეზოდან გავიდა. ის რა იოლა დაასკვენით? დიახ. ფანჯრიდანაც ასე იოლად ღრიან. ზუსტად ასეთები ყვითელ პიჯაკიანები უშნო თითები. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ გამოძიება ასე ვერ იფიქრებს. მარიკა-სან. თქვენი ნება სამწუხაროდ. მოკლედ გარდაცვლილი ნინო მოსიავა, შპს გოდოლის ოფის მენეჯერი. ვარ მე მანქანით ჩვენებურები. ნასამართლები არ არის ჩვენ გაქვეთებაში არ ერიცხება. ბინის პატრონი ნამორაძე იოსებ ამბაკოძე ყავს ცოლი და ორი ქალიშვილი. ადრე ნასამართლები არც ნამორაძეა. მისი კავშირი მოსიავასთან დადგენილი არ არის და რაც მთავარია აქვს ალიბი. ერთ კვირა რაც ფოთშია სამსახურის საქმეებს. დღეს უნდა ჩამოვიდეს ველოდებით. ბინის გასაღები აქვს მხოლოდ მას და მუშებს, რომლებიც მის ბინაში რემონტს აკეთებენ. მაგრამ მუშები მეოთხე დღეა რაც სამსახურში არ არიან, საჩხერეში წავიდნენ მამითა გარდაეცვალათ. ერთი ეს მითხარია მხარაგო ჯაფარი. მოხისი თუ იცი სად არის? ვინა? ვინა კი არა, სოფელი მოხისი, არ გაგიგონია? გადაეცი იმ შენ ოპერ ჟულს, რომ უგონოდ თვალი ნახეს რესტორან სანტა მონიკას ტერიტორიაზე და თუ ასე გაგრძელდება, მალე ნახავ მაგას მოხისში წყალს ადენის ყარაულა. კარგი ბატონო თორიკე, აუცილებლად გადავცემ. გაგექი. ერთად გნახეს. როგორ ჩამოყარეთ ორკესტრი და მერე სროლა ატეხეთ ქუჩაში. ხომ იცი შენ მეორე დღეს ვერიგებ მე ყველაფერს, ჰა? ბიჭო, ჯაფარიძე, არ მოხდება დემოკრატიას მწვანე და მოცეკვავე გამომძიებლები შუა ქალაქში. რა? გარეუბანში ერთი დუქანი ვეღარ ნახეთ რუსთაველზე რომელიც ცეკოთ და იყრიალო? უთხარი და მე უთხარი. პატრონი. ჟულულია. გეთაკვა, ერთი კარგი დებილების ფოტოაპარატი მომეცი. ბატონო? სასაფლეს რომ გავს. არაპროფესიონალების, აი, ის რომ არა აქვს წინ. კი ბატონო. და თუ შეიძლება ფირით ჩამიდო. თქვენ? დიახ, მე სოსო ნამორაძე, ბიზნესმენი. მე და ჩემი ახალი მეზობლები. რემონტი რისან გავუკეთებია კაცო? შეიძლება რემონტს გადააყოლო კაცი. ბავშვი გადმოხდა ფანჯრიდან, იქნებ კრისიდან გადმოხდა ბატონო. ჰა? მე რომ რემონტს ვაკეთებ რა, იმიტომ გადმოხდა მაინც და მაინც ჩემი ფანჯრიდან. დაინახა ვინმე რომ მაინც და მაინც ჩემი ფანჯრიდან გადმოხდა. ბორდელი ეგ ბავშვები ნახევა. ვიყიდე ეს საქმე კაცო? ვიყიდე არ მიცხოვრია ჯერში, ვიყიდე და რემონტი მაქვს. კარები აქვს იმ სახლს და გასაგები. ვის შევიდოდა შიგ? შეაწუხა ჩემმა რემონტმა ჩემი ახალი მეზობლები და იმიტომ იძახიან, მაგის ფანჯრიდან გადმოხდაო. ხო? არავინ არ იყო სახლში. მე ფოქსში ვიყავი ტვირთის დასახვედრად, მუშები გაშვებული მყავდა, მაგის შემოძვას რა უნდა კაცო. არ მოვასწრე შურიანი და ბოროტი ხალხი. ხალხი ყავდა იქო, ხო? ის ყავდა. არ ვიცი რას გეტყობდნენ, ხალი ყავდა იქო, რაღაცაზე ვერ მორიგდნენ და გადმოაგდო ფანჯრიდანო. ვაჟკაცურად ასე არ გითქვეს? ვინ მითხრა? ჩემმა ახალმა მეზობლებმა. არ მევასწრე შურიანი და ფოქსთავადი ხალხი. ერთი ეს ვითხარი, კი მაგრამ თუ დაინახა ვინმემ რომ მაინცა და მაინც მაგის ფანჯრიდან გადმოხდა ის გოგო. არა, დანახვით არავის არ დავაწყე. არ გითხარი? ჩამოვიდი კაცო, ფოთიდან დაღლილი და განცული. ცოლმა დამახვედრა ეს ქაღალდი. მე ვიცი ახლა თქვენთან რომ სხვანაირი ლაპარაკი. თქვენ იცნობდით გაზარალებულ ნინო მოსიალას? მე ვიყო, აი უკანასკნელი კაცი და ნაძირალად უიცნობდი. და არც გაიგონიათ ხო ასეთი სახელი და გვარი? არა. იქნებ სადმე შეხვედრი ხართ შემთხვევით მაინც. შეხვედრით მე მილიონ ადამიანს ვხვდები, რა ვიცი, იქნებ შეხვედრი ვარ, მაგრამ რაიმე ნაცნობობა ან ურთიერთობა მქონოდეს, ასეთი არ ყოფილა. კოტე ჯინჯერაძეს თუ იცნობთ? კოტე? კოტე ჯინჯერაძე რა შუაში აქვს საქმეში? იცნობთ? ვიცნობ, მაგრამ კავშირს ვერ ვხედავ. თქვენ ახალ ბინაში თუ ყოლიათ ჯინჯერაძე. რა უნდა ჯინჯერაძე ჩემთან ცოლი არ ყოლია ჯერ იქ. არა, ცოლი ერთხელ მყავდა. და თქვენ თუ ყოფილხართ მასთან შინ? მე ორჯერ ვიყავი ოფისში. და იქ არ შეხვედრიათ ნინო მოსიავა? არა, კაცო, ვინა ეს ნინო მოსიავა ან რა უნდოდა ჯინჯერაძის ოფისში არ მოგზიანავა. მდივან მე მანქანა. ხო, მდივანი კი იყო, კი. მდივანი, მე რა? მოიცა. და ის გოგო. აუ რა მითხარი კაცო. იცი რა გეტყვი მე როგორც ვატყობ აქ ცოტა ესეთი ძალიან ცუდი დამფხვევა რა. თორე აბა რა უნდოდა ეხლა იმ გოგოს ჩემი სახლის კრიშაზე ანუ? არავის არ უთქვამს სახურავიდან გადმოვარდა. აბა საიდან? არა, აი ერთ-ერთი მოწმე ამტკიცებს რომ მან გაიგონა ჭყუბი ხმა თქვენი ბინიდან. ტყუილია. ვარიანტი არ არის. ვერ იქნებოდა ის ხალი ჩემს სახლში, იმიტომ რომ კარი დაკეტილი იყო. იგივე მოწმეს თქვენი ბინის კარი ღია დახვდა. რანაირად კაცო? შევტრობული? არა, ღია. აი რა ცუცმა ხარ. გაჯეკი რა ცუცმა ხარ რა. ეტყობა მე ვიღაცას კუნძზე დავაბიჯებ ეხი. ჩემი მოშორება უნდათ. არ მჭირდება მე ეს აბა. კაი საქმეში ვარ. კაი პატრონი გვაქვს. სუფთა რო ვარ ამ საქმეში შენ ხედავ. ოზების და გოცვაგების მეტი რა არის? ვერ იქნებოდა ეს გოგო ჩემს სახლში გამორიცხულია. მაკვები აღარ შურიანი მეზობლებით ლაპარაკს. ამაცილე ეს საქმე და მე ვიცი. როგორი ამინდია ფოთში? ამინდი? ამინდი როგორია? წვიმს? ხან წვიმს, ხან დარია. კეთალი. აუ რა კეთალიცია. ისე ჭამდი ფოთში კეთალს? კეფალი ა? კაი. ესე იგი ნამორაძე იოსებ ამბაკოზე, ხო? There was a great excitement in the forest. And a new prince had been born. It was a little fawn, son of great. ყველაფერი იცი, 10 წუთში ყველაფერი იქნება. მაგრამ რა მაგრამ? გამია შენთან. ვინ? ვინ არის პრინცესა დიანა? ვინ არის? ვინ პრინცესა დიანა? ხო. აუ ჩემ. ისა ხო, აუცილებლად უნდა ვნახო. გადავასწრებ პრეზიდენტში. აბა, რა ვქნათ? რა ვიცი. ცირა. ხო, გამოვა. ისა, სადღაც მივიდივართ, ხო? დერეფანში უფრო ივნია ლაპარაკი. დღის ბოლოა ბოლო. ხო რა? დღის ბოლოა ბოლო. მოგზანი? აბრაგულებენ, აჭელებენ? რა უნდა მაგრამ ეს არ არის თავი. აბა? ის მოვიდა. ვინ? კვლერი. აუ, რას მელაპარაკებ? კვლერი მოვიდა ჩემთან, თუ გისმის? აჰა. ერთადერთი მოსწრე უნდა მოიშოროს თავიდან. რა, მოყვადაგებია? სულ არ გუმრობის ხასიათზე. აბა, რა, სიტყვიერად დაგემუქრა? რა. აბა, რა მინდა, ინგლისურში მომზადე, რა? ჩინას შემოვუშვი. რომ შემოვიშვე, რა ვიცი რა სიზამდა. თანაც მარტო არ ვიყავი. მოწაფე მყავდა. ბატონო გოგა, რაღაც მნიშვნელოვანი მოვიფიქრე. თქვენი დახმარება მჭირდება. ისეთ ჩვენ რომ არაფსანია ძალიან გამოძახებაზე მივიდივართ. დიახ, სხვა შორის გაითანეთ. უფროსი ოპერწმუნებული ჟურული გამარჯვება. კვლევს უნდა დავასწროთ. დაღონება სიკვდილის ტოლფასია ბატონო მეგრე. უკვე რა ვაცილებ, რა დავიძახეთ? მეგრე გიწოდეთ. მაგრამ გონი მოადგილოთ. თქვენ ალბათ არ იცით ვინ არის მეგრე, არა ბატონო გოგა? არა, რატო ახლა? მეგრე ცნობილი გამომძიებელია, ლიტერატურული პერსონაჟი, მეგრე. თქვენ არც მეგრე იცით. არც მამა ბრაუნი, არც ნედ ბილონი და არც მაიკ ჰამერი. ჰა, შერლოკ ჰოლმსი იცოდეთ. კი ვიცით. ყველა მაინც არ გაგიგიათ? კი. ძველი ფლაში რომ აცრია. და სხვათა შორის უკეთესი ვიდრე თქვენი სამოსი. რა გინდათ ქალბატონო მარიკა? მე როგორც თითქმის გაზარალებულს, მაინტერესებს როგორ მიდის ჩემი კვლელი მეზობლის დატოსახების საქმე. თქვენი მეზობელი დავკითხეთ. და სწორედ ამიტომ მომევარდა სახლში, არა? მოგივარდა. არა, მაღალ-მაღალი არ აუტეხია, მაგრამ ძალიან დიდი დააჭინა და აღარ აუშვა. მე თქვენ რა ქენით? მე სათვალთვალოში უყურებდი. სად უყურებდით? ჟურო. მოხდებია რა რა ხდება? კი რა ვარ. ათი მეზობელი მეზობელთან რომ მივიდეს, კრიმინალად უნდა ჩავთვალოთ და ის მეზობელი უნდა დავაპატიმროთ. მე კვლევ მეზობელზე მოგახსენებთ ბატონო გოგა. ახლა თქვენ ქალბატონო მარიკა მიბრძანდით სახლში და ამ საქმეს ჩვენ თვითონ მივხვდებით ჩვენი დაკვირვებით. ამ ბიჭებს ესპერანტი არ უხდება ბატონო გამომძიებელი. არ ვიცი ვინ გირჩიათ, მაგრამ შეცდომა. სადაც, მაგრამ გემოვნებით უნდა ჩაიცოთ და წიგნებიც უნდა იკითხოთ. მათ შორის მეგრელებს პროფესიონალიზმი აგემოვნებთ, ინტელექტი. მაგრამ მაგადაზრთ მართო დროს და ნახვამდის. სხვა დროს და სხვა ვითარებაში კი შეიძლებოდა. შურო? რა უნდა ამ ქალს შენ გამიჯერა? რა უნდა მგოდეს ალექსევიჩ? მარტო ალბათ. ეგა მაკლდა და არა, ისე მარტო კი არა. კი. უკაცრავად. ერთი წუთი თუ შეიძლება. დიახ, ქალბატონო. იცით რაშია საქმე? დიახ. ღოლი მჭირდება რამდენიმე დღით. თან ისეთი რომ მოკლედ თქვენ პატიოსანი კაცი ჩანხართ. რამდენი დღის პესინია ქალბატონო? 3-4. 3-4. იცით ერთ მანქანას უნდა ვდიოთ. ვუთვალთვალოთ. რა თქმა უნდა, ღირსეული გასამრჯელოს ფასად. ოღონდ სადაც წავა, ყველგან უნდა გავყვეთ. ხმარია ქალბატონო. ვინ? აი ეს რა ვიცი მანქანაში ის აი ვისაც უნდა უკნიდან ავდიო. ჩემი ძმა ღმერთმა დამიფარო. მაშინ რა გამოდის ქალბატონო ისა რა ქვია შესაძლოა ხარ? ინტერპოლი. უცხოური? არ შეგეშინდეთ ჩემო კარგო, ჩვენ მასებთან მუშაობა შეგვიძლია. ჩაიარაღებულები ვარ. ჩემი იარაღი კანონი და სამართალია. თუმცა არა მხოლოდ. ხომ მიმიხდით? ქალბატონო, მაგის მიყვეთ რა შამიშლის. რა შევთანხმდით? არა, ის ახლა რახან ეგეთი ამბავია, თანაც ქალბატონო მე ჯარშია რა. ჯარში რა, რა შეჭი ვიყავ. შავთანხმდით. დიდი მადლობა. მაბაკი, თქვენი სახელი? რაფაელი. აჰა. ისე რაფოს დაძახებაზე უფრო ვიხედები ხოლმე რა. გულნარა. ბიჭო, შენ რას იცი? ჰა? გოგო გადმოვარდა, ხო? ხო, იმ ფილმის თანამშრომელი. შენ რას აკეთებ? მიდიხარ კითხავ თანამშრომლებს. იმ ჟურულს ვიღაც შემოელახა? არ დავინახო ეს ჟურული. იცი ვინ დამირეკა? არა, იცი ვინ მომთხოვა შენი დაშლა. მაბატიეთ ბატონო თორნიკე, მე არ ვიცოდი. ბიჭო, შენ სად ცხოვრობ? რა ქვია ამ ქალაქს? იქიდან ეგ ოხისიდან ჩამოხვედი? მოხმარების მაგიერია? თუმცა ჩემი ბრალია ყველაფერი. მე უნდა ამეხსნა კარგად, მაგრამ მეგონა არ დაგჭირდებოდა ასეთი რამეების საქმე. მოკლედ ამ საქმეს მე ვიღებ. მე ვიტოვებ საქმეს. და შენ ჩემ დავალებებს შეასრულებ. დავამთავროთ ამაზე ლაპარაკი. არაფერი. რა იყო? გამოვიდა? მიყვე. ეს რა რამის უნდა მარტო კაცო, არ გინდა ამას მიყვე კაცო. თანაც 3-4 დრო კაცო. ძალიან აჩანარჩი. ძალიან ახლა გამიხვიდე. გავიგე რა. ეს რა მოკეთელა, ნუ გაფრინდები, ნუ გაფრინდები. შეიძლება ერთი რამე ვკითხო. აი ესე თურქები ბანაკო. აბა რა იცი? ასე მეკითხე. ლუდზე. რა ვაკეთებ? ქალბატონო, ეს სულ ხო არ ვარ, მაგრამ ისინი მეზობელი დიდი ჩათვლახი ვინმეა, მაგრამ მე რა ვიტყვი? შენ ეგრე შეგიძლია ასე ბოზი მომიყვანო და პირზე დამოხსნა. ძნელი ადამიანი ძნელი ფიქრები. აი ესე ვერაფერს ვერ მიაღწევ. ეხა მოვესმენი ესე. აი დაუშვე. აი დაუშვე, ჩათვლე რომ უკვე გაიხსნა. ხალხ ოჯახის ორი შვილები გამითხე ბაბუა გახდე. ქალაქში ფეხი მოიკიდე. არ ვიცი, აი კაი გიდეს და ხო შენი მანქანა. ვინ დაიყიდეს როლაკში? 80000 ისეთის როგორც არაფერი. არ ემოდი. ერთი ამდენი კიდე ჩავთვალე. და აი ამ ყველაფრის შემდეგ დაიწყე იმას ბეჭდავებს დაძლევა რა. მერე რა? მერე ის რომ შენი მეზობელი ნებისმიერი პუტანგას და რა პუტანგას სამ საყვარელს გაიჩენს, გაიგე და სამივე შეინახავს. მაინც ვერაფერი ვერ გაიგე. როგორ არ გესმის რომ ამიზარდა და სხვა რამეებიც არსებობს. აქ ისეთი რამეებია შენახული, აქ ისეთი რამეები ტრიალებს. შენ რა იცი ვინ არის? რა გადახდენია? როგორი ბავშვობა ქონდა? ღირია, თაქია, მაგრამ კიდევ არის რაღაც. რაღაც ბნელი, მძიმე, ავი აქვს ჩვენში, მანიაკალური. აი, შეხედე ფოტოებს. აი ნახე, შეხედე. რა შეხედე? თითქოს არაფერი. უბრალოდ დგას ქუჩაში და რაღაცას ფიქრობს. მაგრამ სიავე აქვს თვალებში. სიავე და შურის ძიების ყურები. იქნებ ქალებზე უნდა იდიოს შური. ახლა როცა მდიდარია შეუძლია დაჩაგროს, თავისი სიძლიერე დაუმტკიცოს. და ამისათვის არჩევს აი ესეთ ქალებს. იცი რა არის სოციალური ფენა? როგორ აგიხსნა შენთვის გასაგები სიტყვებით? აი, მოკლედ გონია რომ იდეალური ვარიანტი შეარჩია. მდივანი მემანქანეები. ხედავ როგორ მოხდა ყველაფერი. გოგო შემოიყვანა სარემონტო ბინაში. უბრალოდ უწყობითი მოიყვანა. გოგო პირველად აღმოჩნდა უცნაურ სიტუაციაში. შენ არ იცი რა შიშიკაცია. როგორ ეკეთება თვინი? შენ იცი რა დალა კლავში? იცი როგორ ეკათა და ეს შოკია. გოგო დაუსწა. ისე კარი აირი. აი ეს კარი აღმოჩნდა, ეს განეკიდა, რომ არავინ დაინახოს, არავინ გაიგონოს. გოგო გადავარდა, არ გადახდა. ამით მე მგონია გადახდა. შეიძლება არ გადავარდია, არ ვიცი. ამას მნიშვნელობა არ აქვს. იცი რა ის ეს ყველაფერი ძალიან კარგად მოყერე, ძალიან კარგად, მაგრამ ეს ყველაფერი კინოს გავს. გაუგმარე გავს. შენ მე ფილმები და წიგნებით მელაპარაკე. ცხოვრება კი სულ სხვა რამე. მე რაც ჩავიფიქრე, იმას მაინც გავაკეთებ. შენ არ მეხმარები, ან არა და ეხლავე მიბრძანდები აქედან. Voilà. აი ასე იქნება. როგორია? თითქოს არ აუშავს, მაგრამ სარისკოა. რისკის გარეშე არაფერი გამოდის. კარგით, კარგით. ეხლა დავიშავე, კარგით? სახლებში წავიდე და დავისვენოთ. თინიკოს მე გავიყვან. თინიკოს წაყვანი ყავს. ვინ? რაფაელი, ჩემი თანაშემწე. ყველაფერი დასწრებაზეა რა. რაფაელი კარგად. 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 არ მინდა იფიქრო რომ მე მოკლედ შენაერი ქალი მართლა არ შემხვედრია. გიხარობენ. პირველად დამიძახე მარიკა ქალბატონის გარეშე. ნახე როგორ დავასრულა შენ. ნახე შენ მივანე მანქანეები გიწერო. კაი, ეყო. ნახე როგორ დასწრებდეს. რომელია? 8.5 ეყოფა. რომელია? ქალბატონო, გამარჯობათ. დამორაგის ბინაა? თქვენი მეზობელი გაწუხეთ. დიახ, ახალი ბინა სოლოლაკის ბინიდან. დიახ, ქვედა მეზობელი. წყალი ჩამოდის ქალბატონო თქვენგან. ჩამორეცხა ყველაფერი. არ ვიცი მე მუშებს დარჩა, თუ ვის, მაგრამ ჩემთან სტიქიაა. რა ვქნა, გათხოვაში ვაგრებ. ქმარო. ახლავე? კარგი ქალბატონო, მაშინ დაველოდები. როგორია? კარგია, კარგი, კარგი, ძალიან კარგია. მაგრამ რატომ გონია რომ მაინც და მაინც იცნობ, ა? ცოლი რო გამოგზავნოს? არა, ამ ბინასთან განსაკუთრებული ურთიერთობა აქვს, შიშნარელი. მე ის არა ვარ, ერთ-ერთი მოწმე რო ვიყავი. მოლა კი არა, მოფრინდება, გოგა, მოფრინდება, თანაც ზუნწია, ხარჯის ეშინია, რაც მანვე რომ მისაკლები მექნება გასაკეთებელიო. მე როგორცაც შევაბამო. აი ასე ხავა რა, აი ასე რა. მოდი, მოდი, ერთი ალფანილოვიჩის მოსვლამდე თითოს გავაბოლო. გაგიმარჯვეთ, მოგზავნით. დავიღვიძე და რა ხედავ, ეს მაგა და სული ბედნიერები. ეს რა ხედავ, ვიქნა მე მაგის. ვინ და თქვენ? მე რა ქალბატონო, რამდენი ხანია აქ ყოფილა, ხო და ნუ შენ დამჭერა. გამოგზავნე, და ნახოთ. გასცდა, მე და გამოგზავნე თავარიო. გამარჯობა თვითონ. აქ რა გინდა ჩემსა? მომინერვე და გამოგიარე. მისამართი ვინ მოგცა? ჩიტმა. შენ ჩემო ვიწყალე და. აბა თავი ახლაკედან. დახარბუნა ხო მეორეჯერ მოთრეული თორე. თორე გასწრიდა პანჯრიდან. აი რა. არ მექინი. არ მექინია მკვლელი. თუმცა დაკოჭვარო. რატომ უნდა მოკლა? სხვანაირად გამაჩუქე. სხვანაირად გამაჩუქე, ცოტა ფული მომეცი. მე კიდევ რომ დამჭირდება კიდევ მომეცი. აუ. ნახე. ნახე, ნახე ქალბატონო, ნუ ჩემის ბრალია ყველაფერი. კრანი მოგოჭუხული და დამგე. მე? რამდენი მე პოსტი გავეცვა, მოაგვცინე და ჩამოვაცვე. უკვე დარინებულობს ქალბატონო, რაც ეხება მე ყველაფერს აგინაცნობ. არაფერი, არაფერი, ამ წყალზე ვინებულობ. მაგ რას აკეთებ? რაღა შემიკა. არა ჩემს მოიკლათა. გადახვდები და მორჩა. არ მომეკარო თორე გადახვდები. არა, კავშირი. ხო, ხალხი შეფარე ჩამოდი. არა, არა, არა. ჩამოდი, ხო. ჩამოდი. არ მომეკარო თორე გადახვდები. ისეთი ხომ გადმოხდა და შეგჭა. აქ მე გადახვდები და დაგიჭერ. სულ ტყუილია, ტყუილია. არ მომეკარო. მოდი, ხო, ჩამოდი. არ მომეკარო თორე გადახვდები. მოქანე შევხვდები და წავიდი. არა. კიდე შეგისადასა. ჩამოდი რა. არ მომეკარო. კარგი, კარგი. ჩამოდი, შენი დედა. მოხდე, ქალბატონო, ყველაფერი რიგია, გეტყვით. გამარჯობა, მიშველე. ჩემი ნათესავი გოგო აქ იცხოვრებს დღეიდან და მიხედავს ყველაფერს თუ რამე მოხდა. იმ დღესაც ხომ არ იყავით? მოგვითხრათ. აი იმ დღეს გოგო რომ გადმოხდა ფანჯრიდან. გოგო რა გაგიგია? მთელი ამბავი იყო პოლიციამ დაგკითხა. არა, ალბათ არ იქნებოდა დაგ, თორე გიპოვიდნენ, კარგი, სამრეც არის ღია იყო. და მეზობლები ამბობენ სხვათა შორის, რომ ზუსტად თქვენი ძმის ფანჯრიდან გადმოხდა. გასაბარებო, ხავი, ეს? სისულელი ეს? მეზობლები როგორც ამბობენ, რომ თქვენ ოფისებში დაგზავნებით თურმე და ბეჭდავ გოგოს რატომ ღიარებით? თქვენ შესაძლოა ბეჭდავ ხომ გზავნებით? დიახ. და რა დამთხევაა, ის როგორც ბეჭდავი ყოფილა. თურმე დამიხსნა ხელიდან, გაიქცა და გადმოვარდნა თუ გადმოხდაო, არ ვიცი. არა, იმასაც ამბობენ, რომ თქვენ არ გზავნებოდი თურმე აქ და ვერ დაგიჭირეთ და თურმე ამას ქვია ალიბი. თქვენ შეკრულები ხო არ ხართ ყველი? მოდი! მაჩვენი გავიშეხალი! გავიშეხალი! გაუმარჯოს. რა ხდება? ოჯახ. კარგად გამოდის. რა? რა და ქალებს წება. მე რა პროვოკაციას მიწყავთ? პროვოკაცია რა შორიშია? ეს არის ოპერაცია ყვეთელი პინჯაკი. მეზობლის რაღაც ერჩვენია. შეხვეწი ყველაზე მთავარი მოსია. ზერიები ბიჭო. ძალიან და ბეისბოლს თამაშობ, ა? Thank you. მანქანელი ახლა. არ მომიკლავს გეფიცებით, მე არ მომიკლავს. თვითონ გადმოხდა, შვილებს გეფიცები თვითონ გადმოხდა. ვერ მივასწარე მე. მე ვერ მივასწარე. აკი ფოთში ვიყავი ეს. რატო შენ? აღიარებდი. აბა რა შეჭარდა. მე არ მომიკლავს. თვითონ გადმოხდა გეფიცები და ჩვენ ჩვენი საქმე გავაკეთეთ. დანარჩენს სასამართლო ეტყვის. ბაჭა. კარგი ფინალი. გონი თითო კაცხალუდი დავემსახურეთ. მე ყველა მირჩევნია. კი ბატონო. მაშინ შენ ყავა, მე ლუდი.